კეთისაიონი სოფელ გობრონეთში ბერძების ოჯახი მძიმე პირობებში ცხოვრობს. 4-სულიანი ოჯახის ერთადერთი შემოსავალი 40-ლარიანი პენსიაა. სახლი კი, რომელშიც ისინი ცხოვრობენ, ავარიულია. ბერძებმა დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს, თუმცა მათი თქმით დახმარების ნაცვლად ჯერ სოციალური შემწეობა მოუხსნეს, შემდეგ კი სამედიცინო პოლისიც გაუქმეს. ამასთან სოციალურად დაუცველ ოჯახს არეიტინგო ქულა 15,000-დან 91,000-ამდე გაეზარდათ. ბერძებმა საკითხში გარკვევის მიზნით ადგილობრივ ხელისუფლებას და სოციალურ სააგენტოს მიმართეს, მაგრამ პასუხი ვერ მიიღეს. ოჯახი მიიჩნევს, რომ ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ისინი უკიდურეს გაჭირვებაში აღმოჩნდნენ, მათი პოლიტიკური შეხედულებებია. ისინი ქართულ ოცნებას ღიად უჭერენ მხარს. მითხეს დაგეხმარებით, ასე ის დამეხმარენ, მე ვერ ვიტყვი ადამხმარებიან, ალბათ უნდა სანდრამაც დაგვეხმარა, მაგრამ ის ამ მომკაჩეს აი აქედა. არანაირი დახმარება არა, პოლიცია არა, სავატყუბოში ქედაში შესვლას რა აზრი აქვს? ალბათ სავატყუბოში შენებას რა აზრი აქვს? როცა რომ ვერ შევდივარ, შევიდე 25 ლარი მქონდეს, ფქვილს ვიღი და მე ვიტან. Убралот мртва гаурквеველი ადამიანს მიმართო და მოსთხო პასუხი სინამდვილეში რა გამოიწვა ქულების ზრდა, მაგრამ არანაირი პასუხი და მე ერთადერთი მოტივი ის მჩება და ვიფიქრო ის რომ მე და мамаჩემი ვართ ივან ანუ ოცნების წარმომადგენლები ესე ვთქვა გაწევრენებული და ალბათ პოლიტიკურიც არის ამ